26 ოქტომბერი ივერიის კოვლადწმინდა ღვთისმშობლის სასწაულმოქმედი ხატის დღესასწაულია. ივერთა მონასტრის შორიახოს ზღვაში გაბრიელ ქართველმა ხუცეს მონაზონმა პირველმა იხილა გამოქვაბულიდან ხატი, რომელზეც ზეციდან ცეცხლოვანი სვეტი იყო დაშვებული. ყოვლადწმინდამ სწორედ ამ წმინდა ბერის ხელით ინება ნაპირზე გამობრძანება და იმ დღიდან ივერთა მონასტერიც და მთლიანად ათონის წმინდამთაც ამ საკვირველ მოქმედი ხატის მფარველობის ქვეშ მოექცა, როგორც ღვთისმშობლის წილხვედრი.